თბილის საოცრებანი, რამდენიმე ვიდეოს გადაღებას ვაპირებ და ნამდვილად უნდა გაგაოცეთ თბილის იმ მნიშვნელობებით, რაც თქვენთვის აქამდე ცნობილი არ იყო, თუმცა ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი საკითხია და თქვენს უნდა იცოდეთ. განვიხილოთ ჯერ ერთ-ერთი მოცემულობა, she will be sleeping now or she is sleeping now. რა განსხვავება ამ ორ მოცემულობას შორის? წარმოვიდგინოთ სიტუაცია, მაგალითად, ბავშვი აპირებს, რომ დაურეკოს ბებოს საღამოს 11 საათზე. პირველი სიტუაცია, როდესაც აპირებს, რომ დაურეკოს და დედა პასუხობს, არ დაურეკო ბებოს, she will be sleeping now. რას ნიშნავს ეს? ნიშნავს იმას, რომ მას შესაძლოა ეხლა ეძინოს დედის ვარაუდით პირობითად, იმიტომ რომ საღამოს 11 საათია და მას ამ დროს ძინავს ხოლმე. მტკიცებულება არ გააჩნია არანაირი, რომ ბებოს ძინავს, თუმცა ზოგადი ცოდნიდან გამომდინარე ვარაუდობს, რომ შესაძლოა ეძინოს და გამოყენებულია will now-სთან. ვარაუდი რაღაცეების, ესე რომ ვთქვათ, გამოცდილების ფონზე ამბობს და მეორე შემთხვევა she is sleeping now ნიშნავს, რომ მტკიცებულებით იცის და 100% არის დარწმუნებული, რომ მას ეხლა ძინავს. მაგალითად, ბაბუს ესაუბრა და ბაბუმ უთხრა, რომ ბებოს ძინავს, ხო? ამ შემთხვევაში, როცა დარწმუნებულია, ვამბობთ she is sleeping now, ნებისმიერი ზნა არ აქვს მნიშვნელობა sleeping ჩავსვათ თუ სხვა რამეს, მაგრამ will და now ერთად როცა არის და განგრძობითობა დროის, ეს ნიშნავს, რომ დიდი ვარაუდით ეს ასეა, თუმცა მტკიცებულება არ გაგვაჩნია. That's all. I wish you the great day, all of you guys.